იყიდება საქართველო მინდორველით, მთაგორით, ტყით, ვენახით, სათესით, წარსულის ისტორიით, მომავალი სვებედით, მშვენიერი სენით, ნაქარგი ფარჩა ხავერდით, ვაშკაცურის ხასიათით, სტუმართ მოყვარეობით, დიდებული სანახაობით, წმინდა ჰაერით, ნამაგევი სახლით და კარით, ჩუქურთმიანი მონასტრებით და ეკლესიებით, მჩქეფარე ნაკადულებით, ლურჯი ზღვით, მოწმენდილ მოკაშკაშებული ცით, ერით, ბერით, თვალწარმტაც ბანოვანთა გუნდებით, გონება გახსნილ ვაჟებით, მალხაზი ბავშვებით, ვერცხლის ფერთმით შემოსილ პატივსადებ მოხუცებით. იყიდება საქართველო დედით და მამით, შვილით და ძირით, ძმით, დით, ცოლით და ნათესავ მოყურებით. ყიდის ყველა, თავადი, მღდელი, ვაჭარი, ავაზაკი, დიდი და პატარა, ჭკუიანი და სულელი, ლოთი და პირაკრული. იყიდება ყველგან, ქუჩაში და სახლში, თეატრში და სასამართლოში, სასწავლებელში, სატუსაღოში, ეტლში, მატარებელში, დილით და ღამით, სიცხეში და სიცივეში, დარში და ავდარში. იყიდება ერთიანად, შავი ზღვიდან კასპიის ზღვამდე და ოსეთიდან სპარსეთამდე. იყიდება ნაწილ-ნაწილ, კახეთი და იმერეთი, ქართლი და სამაჩაბლო, საინგილო, სვანეთი და სამეგრელო, გურია და ლეჩხუმი, რაჭა და ჯავახეთი, აჭარა და აფხაზეთი. იყიდება პატარ-პატარა ნაჭრებად, ვისაც რამდენი სურს და როგორც უნდა, ნისიად, უფასოდ, ნაღდად, დროებით და სამუდამოდ, ბანკის საშუალებით და ჩვენის დახმარებით. იყიდეთ ბარემთლად, გაწეწეთ და გაგლიჯეთ, რასაც საქართველო ერქვა და რაც დღეს ოხრა დარჩენილი აძღებს ყორნებს და გულს უკლავს უძლურ ჭირის უფალს.